აი ანუ მოდი ჯერ ცოტა ძველი ამბავი გავიხსენ. მერე ვილაპარაკოთ ახალს. თავსულ მაღლა ახლაც რაღაც ახალ თამაშს ვხატავ, რადგან სად მაქვს მაგაც აქ რაც ახლა ამწამს ხდება მაგის დრო. ჩემი მუღამები თუ არ ხვდები საკითხს ნუ ღამე ეტყვი, თუნდა ვწდები აზრი არ აქვს ამ თქვენი წესების ერთი მერე უნდა გავიგო. მაგრამ თუ აკრევი ბოი დავხურავ შენსავე თამაშს, რა ვთქვი მე საწყენი ბოი არ გეხები რადგან ვერ ვკიდებ ქათამს ხელს, მაგრამ თუ აგრძელებ კაკანს მოდი და დაგიყრე საგენგს ბოი, შენზე არ ვაფრჩებ საფან, შენი დრო არ მაქვს უყურე ჩემს თვალებს ვოუ. დავამთავრე ძილი ცივი ტვინით ვიცი რა მისიაც მერგო ზემოდან, გავამშოვნე პირი კითხვის ნიშნის მცირე დეტალებით ვავსებ ჩემოდანს, სანამ დამიძახებ ჩემო ძმაო შენ აწონეს ინდისი შენ რო გაქვს, თორე მეგობარო შენ რა ცხოვრობ მე იმაზე სწორად უშვებ შეცდომას. რამდენი სათქმელი დაგროვდა მე მაინც გავწელი ამდენი წელი და სარჩევი ვიკითხე არჩევი შემდეგ ეგ გავჭერი არჩევას დრო მოკეტა სივრცე, რამდენი ჩავთე და გამოვთე ვაფურთხე რამდენის დაწერის როცა გისმენ მგონია მთვან კაც ეშლება ფეხი მაშინ როცა აქ ჩემი ფლოუ ზეგვავს ვიცე. მე არ ვიცი რა გაქვს ფიქრში, თუ არ მოგწონს ეს ხმა გათიშ, სანამ შეგიძვერი ტვინში, სინდისი მაქვს სუფთ, ამიტომ ვარ მშვიდი ძილში, თუ კი გაიცნობ ჩემს ოჯახს, ნახავ წესიერება მაქვს სისხლში, მე კეი ვარ. მოკლედ ეგეთი ამბავია, რომ როგორც იქნა გადავწყვიტე რომ გავაქტიურდე არა მარტო ტრეკების ამბავში კი უეჭველი და სოციალური ქსელების ამბავშიც. ოღონდ არ ვიცი ჯერ რა როგორ დარნაირთ, იმიტომ რომ მე და სოცქსელები ძალიან ტოქსიკურ ურთიერთობაში ვართ. რაღაცები ატვირთვა, ანუ ამ ვიდეოს თუ უყურებ, ესე იგი მივაგენი იქ აპლოუდს და ხო და რა რაღაცები ვილაპარაკე. ძალიან გამიგრძელა და ალბათ თავიდან ბოლომდე ამოვჭრი, იმიტომ რომ აზრი არ აქვს სხვანაირად. ხო და მოკლედ თქვენი ფიდბექი ძალიან მნიშვნელოვანია და იმას კენთ რაღაცებს დააჭირეთ ხოლმე იქ დროებით.